ახლოს მიიტანეთ გთხოვთ მიკროფონს. აღვივსე აი ამ თემებით, რომლითაც რომელზედაც საუბრობდნენ ჩვენი მეგობრები, ძალიან საინტერესო საუბრები და ხშირად იყო ნახსენები, რა თქმა უნდა, თვით ადოლფ ჰიტლერი, ბისმარკი, რამის ჩავედით შუა საუკუნეებში. ცოტა ახლოს რა თუ შეიძლება. ალბათ მივალთ მარე ნერონთან, იმიტომ რომ თუ კი ვინმე იყო ტყვე, როგორც თავის დროზე ეპიქტეტი წერდა, ხო? ადამიანი შეიძლება მონა იყოს მაშინაც კი, როდესაც ის თავისუფალი შეიძლება იყოს, როდესაც ის მონა და ასახელებდა დიოგენს, შეიძლება ტუსაღიც კი თავისუფალი იყოს ისე როგორც სოკრატე, მაგრამ შეიძლება იმპერატორიც იყოს მონა, თავისივე ნებების და თავისივე ძალაუფლების მონა. და მოგეხსენება თქვენ, რომ არც ერთი დიქტატორი არ იქმნება და ვერ შეიქმნება, ვერავით არის დიქტატორა, ვერავით არის ძალადობა, ვერავით არის ჯალათი, ვერ იჯალათებს, თუ კი ამას სისტემა არ უზრუნველყოფს. და ასე იქცა, სწორედ ტყვედ და თავისი მონად და მსხვერპლად ეს ნერონი. და როდესაც ჰიტლერზე ვლაპარაკობთ, მე ერთი რამ გამახსენდა და უკავშირდება ეს ჩვენს ახლო წარსულს და დღევანდლობას. ერთი კაცი იყო, რომელიც გაემიჯნა ჰიტლერს ამერიკის შეერთებულ შტატებში, სიმწრის ოფს იწმენდა, ეს იყო თომას მანი. როდესაც უთხრეს მას, რომ აი გერმანელმა ერმა ჩაიდინა ეს ბოროტება, საკონცენტრაციო ბანაკებად აქცია მთელი ევროპა და სად იყო გერმანული კულტურა, როდესაც ამას ჩადიოდნენ გერმანელებიო, თომას მანმა თქვა: არა, საკონცენტრაციო ბანაკებში არ ყოფილა გერმანული კულტურა, გერმანული კულტურა იქ არის, სადაც მე ვარო. ადგეს ყველაზე ძლევამოსილი კაცი დღეს საქართველოში და თქვას: სადაც მე ვარ, 2007 წელს ქართული კულტურა და საქართველო იქ იყო. ეს კაცი იყო ზუსტად მიხელ სააკაშვილის გვერდით, აფინანსებდა მიხელ სააკაშვილის ხელისუფლებას მსოფლიოში არ გაგონილი უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ჯალათების ხელისუფლებას ხელფასებს უხდიდა, აქეზებდა, ხწნიდა და როდესაც რომელიმე ხელისუფლებას განსაჯელი სკამზე დავსვამთ, აუცილებლად იქვე უნდა დაჯდეს ბიძინა ივანიშვილი. სხვაგვარად ნახევარი სიმართლით ფონს ვერ გავა. მაი მითხარი, თქვენ ამბობთ, რომ ნახევარი სიმართლე არ უნდა იყოს. ნახევარი სიმართლე. ნახევარი სიმართლეა ის, რომ კაცობრიობის ისტორია მარიცის მოქმედი პრეზიდენტისთვის ფული მიეცათ. ვინმე კერძო პირს და მოქმედი ministrebistvis ხელფასები გადაეხადა კერძო პირს. აგერ ახალ მაგალითს გეტყვით. ისრაელში უაღრესად პოპულარულია ნეთანიაჰო. ვიღაცა საჩუქრები მიუტანია მისთვის და პესეთში იმპიჩმენტის საკითხი დგას მისთვის. თქვენ წარმოიდგინეთ, ქართული მედია, ქართული საზოგადოება, ჩვენ ლაპარაკობთ დღეს რამდენად ობიექტური, რამდენად სამართლიანი იქნება არჩევნები, მაშინ როდესაც უკვე ვიცით, რომ არავითარი არჩევნები, არავითარი სამართლიანი არჩევნები ასეთ პირობებში არ ჩატარდება, ვერ ჩატარდება, სადაც ერთ პინაზე დევს მილიარდები და მეორე პინაზე დევს მშიერი, ღატაკი, ღარიბი, უუფლებო მასა. იქ არჩევნებზე ლაპარაკი არ შეიძლება. ჩვენ კარგად ვიცით, ბატონებო, რომ ძველ რომშიც კი ხმები იყიდებოდა, საგანგებო შტატები იყო დისტრიბუტორების და ციცერონი წერს, რომ გავიყიდი ამ არჩევნების დროს. რატომ იცით? არჩევნებში თავისუფალი ადამიანი იღებდა მონაწილეობას და მას შეეძლო თავისი ხმისთვის რა ფასიც უნდა და ის ფასი დაედო. მხოლოდ საბჭოთა კავშირში არ იწუხებდა კომპარტია თავს, რომ ვინმე მოესყიდა, იმიტომ რომ ჩვენი ხმები კაპიკიც არ ღირდა მაშინ, ხო? უნდა თუ არ უნდა, უნდათ იმას აკეთებდნენ რაც სურდათ. თავისუფალი ადამიანის ხმა ფასობს. რამდენად არის დღეს საქართველოში ამომრჩეველი თავისუფალი? რა განსაზღვრავს მოქალაქის თავისუფლებას? უწინარეს ყოვლისა პოლიტიკური თავისუფლება. იცი, ძაღლიყებს ქარავანი მიდის, ეს არ არის თავისუფლება. ხო ლაპარაკობ, რასაც გინდა და არავინ ქუჩაში არ ხვრეთს. არ ვიცი, მეც გამოვიარე ის პერიოდი, რა ქვიან, 9 წლის წინათ იყო თუ 10 წლის წინათ იყო, მართალი გითხრათ, ეხა ლომტარიელობაზე თავს არ უდებ, მაგრამ არასოდეს არ შემშინებია, არც ამ 30 წლის წინათ მეშინოდა და არც ამ 10 წლის წინათ მეშინო და მიუხედავად იმისა, რომ ტერორიც გამომივლია და 1000 უბედურობები გამომივლია, მაინც არ ვიცი ვის ეშინია. შეიძლება ვიღაცას რაღაცა დასამალი აქვს, მაგრამ
ნამდვილად არ არის. Ну, თავისუფლებას არ იძლევიან, თავისუფლებას მოიპოვებენ. თავისუფლების ყოველ თავისუფლებისათვის ყოველდღიური ბრძოლაა საჭირო. Да როდესაც თქვენ ძალიან კარგად დასვით ის შეკითხვა, რა განსხვავება იყო 90-იანი წლების განწყობასა და დღევანდელ განწყობას შორის, მკვეთრად გამიჯნული ორი პოზიციიდან იყო ერთი ასარჩევი. Ეს იყო ან დამოუკიდებელი საქართველო, ან დარჩენა კომუნისტურ რეჟიმში. Და სხვათა შორის, ადვილი გასარჩევი და ეხლა კეთრად ადვილი გასარჩევია. ეხლა რა სადარაშ შორის არის? და გარდა ამისა, იყო კიდე აი ამ იდეას, დამოუკიდებლობის იდეას. ისეთი გრანდები უმაგრებდნენ ზურს, როგორც ილია ჭავჭავაძე იყო და საერთოდ მთელი კაცობრიობის საუკეთესო ნაწილი უმაგრებდა ზურს თავისუფლების იდეას და არ შემცდარა ქართველი ადამიანი. არ შეიძლებოდა ამ იდეაში ტყუილის თქმა, ვერ სიცრუე ვერ გაიჟღერებდა ამ იდეაში. ეს იმდენად ანკარა იდეა იყო. დღეს ძალიან ბევრი სიცრუეა დაგროვილი. პოლიტიკა იქცა, სათაშორის ჰიუგოს აქვს ეს ძალიან კარგად. როდესაცო ჩვენო ლაპარაკობთო, რომ ეს სახელმწიფო მოღვაწეაო, იმ თავითვე გულისხმობთ, რა კი სახელმწიფო მოღვაწეა. ეს იმას ნიშნავს, რომ ის მოხერხებული კაცია, ხოლო თუ მოხერხებული კაცია, ეს პირდაპირ იმას ნიშნავს, რომ ის თაღლითია. დღეს მთელი ჩვენი პოლიტიკური სივრცე სავსეა თაღლითებით, შულერებით, ადამიანებით, რომელთაც შეუთავსებლის შეთავსება სურთ. ერთი ხელით უნდათ ჯიბი აივსონ ფულით აუკრძალეს პრემიების აღება, აი ფანჯრიდან შეძვრენ, დანამატები დაარქვეს. მე არ მინახავს, არ გამომიცდია, არ მეგონა ოდესმე დღისით, მზისით თუ ასე კერპად გამოაცხადებდა ეროვნულ ხელისუფლებად სახელდებული მართველი პარტია ფულს. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა არავის იდეალიზაციას არ ვეწევი, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, თუნდაც ოპონენტები ყოფილიყავით, რომელიმე ზვიად გამსახურდიას, გაფიქრებაც კი, როდესაც აი პრეზიდენტად თავიჩიეთ და გამოვარკვიეთ, რომ ყველაზე ნაკლები ხელფასი პრეზიდენტებს შორის ჰქონია სომხეთის პრეზიდენტს 4000 მანეთი მაშინდელი პულით და ნუ რაღაც სტანდარტზე ჩვენც თავი გამოვიდეთ, ხო, რაღაც სტანდარტი რომ შეგვენარჩუნებიათ და უთხოვეს ზვიადს, რომ აი თქვენც რაღაც სტანდარტს და დავემორჩილოთ და ხელფასი ყოველგვარი იმის სიყალბის გარეშე ბუნებრივად ეხლა ხანუ ციგნები გამოვეციო და ჰონორარი ავიღო და ყოფნის ეს ოჯახშიო და არ არის საჭირო ამის. იცი? ეს ვიტყვი და არქანჯელო ლამბერტი ეს იტალიელი პიროთუნელი მოგზაური რომელიც სამეგრელოში 16 წელი ცხოვრობდა და ჩინებულად იცოდა მეგრულიენა დადიანების ცხოვრების წეს აკვირდებოდა და ასეთ შენიშნას თითქოს უბრალოს მაგრამ რავლის მეტყოს ღარიბ სამთავროს თავარიც ღარიბი ყავს. არ შეიძლება ღარიბ საქართველოში მდიდარი მინისტრები ცხოვრობდნენ. ანუ ჩვენი სათაყვანებელი მაჰატმა განდი რომ